Garda, ხოჩემო ბრძანდნენ საკლასო ოთახებში, სადაც თავიანთი პედაგოგები ელოდებიან. ხოლო პირველ კლასელებს ხოლს მშობლებთან ერთად გადაინაცვლოს სპორტულ მოედანზე, სადაც მათ დახვდება თავიანთი დამრიგებლები და ასევე გააცილებენ მულტიპლიკაციური გმირებით. ხოლთ! ახლა გაჟღერდება 2015-2016 წლის პირველი ზარი. Კიდევ ერთხელ გილოცავ. Oh, my God.
Da, și grid am de la dar aferi iară. Ce a Ilia, m-a cunci ceagde, domnara, și ceagde Ilia. Bano! Cela bine ce ne-a dat? Cel școală. Eca, băi, am fost plicul damalu, plicul damale, ucare. Dargi, gai! Ce-ai ține? Ari? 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 Da, ubrundi atunci, Ilia. Da,
კარგი, პატარა ტომარა შევინახო და დიდი ტომარა. ამაში დინოზავრი ხავს, ვის უყვარს დინოზავრი? კარგი, აი იქით ხარეს იქნება მასშტაბლებლებმა თვითონ ჯგუფიდან გამომიშვას სამი გოგო და სამი ბიჭი. ვანო, მიდი ვანო, მიდი. სურათი პირველი კლასია. რა წამიჭა? არ გამოა, ბევრი ხარ ბავშვებო, ძალიან ბევრი. მოდი ცირა გავაკეთოთ. თქვენ მეგობრებს ვათამაშებთ და თქვენ უგულ შემატკივრეთ. დარგით? კარგი. აბა გაიშალეთ დიდი სტრაფა, დაუბრუნდით ადგილებს და მეკეთვი წინ დარჩება. დარჩი, ეს ჩანთა მოიხსენი და მოდი. ჩანთები დატოვეთ, მოდი შენც. ო, მოსხენ. აჰა, დედა. დადება, დადება, დადება. მოდი, მოდი, აგე, ზუკა. აი ესე, ხელები აწიეთ მაღლა. 1 2 3 4 5 6 8 10 ბიჭია და 1 2 3 4 5 6 გოგო. გოგოებო, გინდათ რომ გოგოებმა გაიმარჯვოთ? ინე! აჰა! ვის გამოდება გვია თამაშიდან გავარდე? და ისე რომ არ ეწინე? და ჩემი ბრალი არ იქნე? და და ბა ბა ყველაფერზე ბა. კარგი, ახლა შეტრიალდით მარტვისაკენ, წავიდა სიარული. ყურადღებით იყავთ როგორც დაშაუკა უნდა გამოდეს ტრაფად ქვეშიდან. ისარვა სრიობა ისარვა გოგოებო გოგოებო ბიჭი რომ გავარდება უნდა იყიროთ ეს წელდება ტრაფა ახალი ბავშვები არ შემოემატოთ თორე ვერ დავამთავრებ ამ თამაშს დავიდა ჩქარა სირბილი დაიქეთ ბიჭებო დაამხნევეთ ბიჭები ბიჭებო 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 ორი ბიჭი აიხლართ ერთდროულად დაუბრუნდი ადგილს შენ დაუბრუნდი ადგილს მოდი უბრალდება თამაში ამას სტრაფა ჩანდა ჩანდა დავიდა ისევ ტრაფა სირბილი დაამხნევეთ ისტავლის უფასო წამიდა. იქება! იქება! იქება!
ყველას. ხოდავე. ხელულას მეკუთვენი, ყოვლადღიას თამარადის და უკუნის უგულისამდე. ამინ დიდება შენ და მეკუთვენო დიდება შენ და ეუფეოს ეცათაო ნუგეშუმის შემელოსულო ჯეშვარი კეპისაო რომელი ყოლოდან ხარ და ყოლოსავე აღავსებ მადლიდე შენი და ძაუნჯეო ბეშუშაო ნუმიკებელო ცხოვრებისაო მოვედა დაენტუბრე შენ შორისა მინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიჭისა და ცხოვნე სახიერო სული ჩვენი მინდაო ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უკდაო შებით ყავენ ჩვენ წმინდაო ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უკდაო შებით ყავენ ჩვენ წმინდა ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უკდაო შებით ყავენ ჩვენ იგებარი მამაცა და დედაცა და წმინდა შეშულსა არდან არავის და უკუნი ტიპული სამდიამი ყოვლა წმინდაო სამებაო შებით ყავენ ჩვენ უფალო გიხსენ და ლუკინე თობათი ჩვენთან და უკან გადაიციო დღეს პატარები ქილოკასე რაქტინდარო მინდაო მოიწა და დამკურნე ნუდურებანი ჩვენის დახენისე შენისათვის და უფალო შებით ყავენ უფალო შებით ყავენ უფალო შებით ყავენ იგებარი მამაცა და დედაცა და წმინდა შეშულსა არდან არავის და უკუნი ტიპული სამდიამი მამაო ჩვენო რომელი ხარ სატეშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოვედინე სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა სატეშინა ეგრესა ქვეყანასაზე და პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღე დამომიდევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენი უტევერ თანამდებ და მაშვენთა დამიშენი ყვანებ ჩვენ განსაცდელს არამედ მიხსენ ჩვენ ხოროთ ისაგან რამეთ შენი არ სითევა ძალი და დიდება მამისა და ისა და წმინდისა სიმალდა შეგუთვალე მიხოლო შეგუთვალე უფალო შეგუთვალე მიხოლო შეგუთვალე მიხოლო შეგუთვალე უფალო შეგუთვალე მიხოლო შეგუთვალე მიხოლო შეგუთვალე ვიდობით უფლის სამიმართ ვიბოცო და უფალო შეგუთვალე ზე გარდამომ ვიდობისა და ცხოვრებისაც მის უთა ჩვენსაც და უფლის სამიმართ ვიბოცო და უფალო შეგუთვალე რათა გარდამოავლინოს მათ ამაზე და სული სიბრძნისა და მეცნიერებისა და განუყნეს ბაგენი და გონებანი და განუნახნეს უმიმართი შეწყნარება მოწყურებას და კეთილთა საქმეთასა უფლის სამიმართ ვიბოცო და უფალო შეგუთვალე data dafnerzos unka mata samtoshishi dasaba matibrnisa da mitkhnebri vigunureba i ganibelnos unka ganmata da ganunakmes da konebani matni gari mitseva tvorotise gandatnat etilisa upis da mimat vilotsa upalo chepitvalen data ganukhnes konebani matni shetsnareba da gulis kmis qopa da mekhsiereba qovlis da etilisa da stulis sasargeblosa stavlisa upis da mimat vilotsa da upalo chepitvalen რათა მოსეს მათ წინაშე დახრისა მისისა შდომის იბრძნე და დაემკვიდროს იგი უთაშინა მათა დასაოს მათ თუ რა იარ სათნო წინაშე მისა უფლის სამიმართ ვილოცო და უფალო შეგვითვალენ რათა წარემატნენ იგინის იბრძნითა დავზრდითა სადიდებლად ღმრთისა უფლის სამიმართ ვილოცო და უფალო შეგვითვალენ რათა იქნენ იგინის იბრძნითა სათნოებითა ცხოვრებითა და კეთილად მომითა მართლმადიდებელისა სარწმუნოებასა წინა სიხარულა და ნუგეშად უშობელთა თვისა და კათოლიკე ეკლესიისა უფლის სამიმართ ვილოცო და უფალო შეგვითვალენ რათა დაიწნეს იგინი და ჩვენსა ყოვლისაგან ჭირისა რისხვისა და იძულებისა უფლის სამიმართ ვილოცო და უფალო შეგვითვალენ შეეწიენ აწყოვნენ შეიწყალენ და დაიწვენ იგინი ღმერთო მადლითა შენითა უფალო შეგვითვალენ ყოვლად წმინდისა უწმინდისა უფლისა უფლისა დიდებულისა ნეკითისა ჩვენისა ამათის ღვთისა და მარადის ხალხისა მარიამისა და ყოველთა წმინდათა მომხსენებელთა თავნითვის ნიგა უფიერ გარდა ყოველი ცხოვრებაი ჩვენი ქრისტეს და ღმერთა ჩვენსა შევედროთა შენ უფალო რამე თუ ჩვენი შენ და ყოველი დიდება პატივი და თაყვანისმა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ათდამარადის და უკუნი ქიუკუნისამდე ამინ ურთხელ უხარ შენ ქრისტე ღმერთო ჩვენო რომელმან ყოვლად ბრძნას კეთილს უნი გამოაჩინე იქვინე რამაზე და ყოვლად წმინდა სული შენი და მათ მიერ ყოველი სოფელი მოინადირე კაცმოყვარე დინება შენ და სიბრძნით აღემართენი და იქვინე წმინდა სახარება ვიდობა ყოველთა მარკოზისაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი დიდება შენ და უფალო დიდება შენ და მოხედენ
მაშ ამსაჟინა მოგურიდა სიესოს ხრმებსა და იცახელი დასვას მათა ყოლა მოწახენი აღენებს ეს მათა რომელი იგი მოგურიდა ესა ვითარცა იყილა იესო შეხრის ნამადა თქვა აცადეთ ხრმებსა მაგას მოსვლა ჩემდა და ნუ აყენებთ მაგარდა რამე თუ ეგე ვითარცა იარსას უფეველი ცათაი ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ რომელმან არ შეიძლება რომ სას უფეველი მისთაი ვითარცა ხრმაი ვერ შევიდეს მაშინა და შეიტყობდა მათა და ასმიდა მათზე და ხელთა დაკურხევდა მათა დიდება შენ და უფალო დიდება შენ და უფლისა მიმართილოცო უფალო შევიხალენ უფალო ღმერთო და შემოქმედო ჩვენო რომელმან შენითა სახიერებითა პატივცე მოყვენ ჩვენ კაცი ვითარცა ასავე შეულთა შენთა გამოუცხადენ შვილთა სიფნეს და უგირდად მსმენელთა სახელისა შენისათა რომელმან სოლომოსთა ყოველთა მეციებელთა სიბრძნისა შენისათა ასავე ეგრეთვე თანუყვენ გულნი გონებანი და პირნი მონათა და მხელოლთა შენთა რათა შეიძლება რომ ძალი სულისა შენისა იდა წარმატებისნან გარდა ამატებული მათ და სასარგებლონი სავლანი სადიდებელად ყოვლად წმინდისა სახელისა შენისა სარგებლად აღსაშენებლად წმინდისა ეკლესიისა შენისა და სნან კეთილი და სრული ნებაი შენი იხსნენი გინი მძლავრებისა განეშმებისა დაიცვენი გინი მართმადიდებელსა სარწმუნოებასა შინა და ყოველსა ვეკითო მსახურებასა და სიწმინდესა შინა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა მათისათა რაითა წარე მატებოდნენ მეცნიერებასა დაღსრულებასა მცნებათა შენდესა ესრეთ დამზადებუნი ადიდებდნენ ყოვლად წმინდასა სახელსა შენსა და იყვნენ მკვიდრე სასუფეველისა შენისა და ამგი შენხარ ღმერთი ძლიერი წყალობითა და სახლიერი სიმტკიცითა და შენ და შვენის ყოველი დიდება პატივი და თაყვანისემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ათამარადისა უკუმის პირკომისამდე იბრნი ყოვლად წმინდა ოღმართის ჩობელობა თოვნენ ჩვენ უპატიოს ნესა ერუბინთესა და აღმართები დუდებსა ესა სერაბინთესა განუცნელად მშობელსა სიქვის აღმართისასა ხოლოს აღმართის ჩობელსა გალობი და დიდებდა ერთა დიდება შენ და ქრისტე ღმერთო სასრულება უჩვენო დიდება შენ და დიდება მამასა და წესა და წმინდესა სულსა ატამ არადისა ოგუნი სამეამი უფალო შეგვიყალენ უფალო შეგვიყალენ უფალო შეგვიყალენ მეუფეოს ეცათაო გვაკუთხენ ამინ ქრისტე მან ჭეშმარიტ მან ღმერთმან ჩვენმან მეუხებითა მოვლად უხსნებისა ბედუკისა ჩვენისა აღმართის მშობელისა და ყოველთა წმინდათა ითა შეგვიყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენ მითაცა სამიერ და გახმო ყვაფარე ამინ ილოცავ ავშებო დამანდელდეს სწავლის დაწყებას ჩვენ ვილოცეთ რომ ღმერთმა მოგცეთ ნათელი გონება ყველაფერი რასაც მასწავლებთ კეთილად შეიწყნაროთ და გამოადგეთ პირველ რიგში საკუთარ თავს მშობლებს სკოლას ქვეყანას და შეიძლება მსოფლიოსაც გამოადგეთ ღმერთმა დაგლოცო ჯვარი გეწეროთ და მშობლებსაც ვილოცავთ დამანდელდეს ჩვენ განაზრდეთ აბა ჯვარშებს ბავშვებს და ყველაფერი გასაჩერებლად Thank you.
მოგზაო კიდე პატარა ზერეფანი და მასწავლებლები თავიანთ პატარებს საიყვანენ უკვე საკლასო ოთახებში და ჩვენთან ასეც ვარჯამდე დაგაგეთ. Ochak, ochak.
დადიაბა შენს მერცეც მივაწებოთ. ა შენ წავი და მე მივაწებებ. ხო შენს მერცეც. აი ასე. აბა შემდეგი ვიმოვა. თუ იპოვის თავის ახალს ეს გოგონა. ვირა თქვა რა ქვია თუ იპოვის თავის სახელს? მარიამი. Aki gogo, hai modi chemtan. Es shen Maria, modi gakotso. Aba, tsarmatebebs gisurvet. Modi Oliko. Oliko, shemsa. Ocha. Es egi umetesa, umetesoba mkitkhva itsit, ese vaqop me ak. Aki gogo, hai. Mati, gamo Marti. Chin tsarmatebebs gisurvet, chemi sakhelits. Gavaketot mertse. Kochi. Obe chemi sakhelits sada. Eso atzeria. როგორც სიაში როგორც ეწერა მე ისე ჩავწერე არა უშავს აბა კესარია ვიპოვო წაწერია საშენი ყვავილი ჩემი დედაენა და ეს სამახსოვრო ბარათი წარმატებები ჩემო ლამაზო ეს გავაკეთე ხო შენ სახელიც მოდი კაპი გამოდი აბა მოძებნე შენი სახელი. მიხმაროთ. არის? არა. მქონი ეს არის, ხო? იპოვეთ. გიოცავ შენს. კარგი ბიჭი ხარ. მოდი გამომართი. დედაენის წიგნი და ეს სამახსოვრო ბარათი და შენს წარმატებებს გისურვებ. გამოცომცულდი და დაჭიქი. შემდეგი მოდი. შენ ხვალ ხომ მარიამი, ესე იგი კლასში 3 თუ 4 მარიამი ვარ. შენ თვითონ და გავიკეთო. გავიკეთო მე. გავიკეთე და მოდი დედაენის წიგნი წაიღე. ეს შენ. მოდი გაკოცო და წარმატებები. მოდი მარიამში. შენ დაიწეროს შენი სახელი. ხო, ხო, სწორად იყვი. აი, ოჩა. კარგი გოგო ხარ დავმოვიდე. ეს შე, მოდი გაკოცო. გილოცავ და წარმატებები. ერთი გოგონა დაგვრჩა, მოდი გოგონა გამოვიდეს და მე გავაგრძელოთ ბიჭები. ეს შენდია გილოცავ. წარმატებები გქონებოდეს შენს აბა შენს. კარგი, გავაგზავნოთ ბიჭუნები დაგვრჩა. მოდი ჩემთან. ეს შენ ჩემოლამაზო და წარმატებებ. მოდი გაკოცო. გამომართი და დააწები შენს მერხს, ხო? აკაკის გვერდზე ლუკაზის, ლუკა გამოვიდეს აბა. სტაფად ლუკას, სტაფად. აბა მოგწერთ ლუკა შენი სახელი.
Budi, ce-mi-am dedanit stigmi în dagaciu, ca de seama să vreo barati. Apați armat e bebi. Adică da, e bebi. Uși, bici, da, cea. Lași me tirau de nu va bici e bivat, ho? Comenta. Ori Danieli, moti pe Daina scaciu cred că mereți ani. Ori Danieli, clas clasi. Armat e bebi Daniel. Მეგობრები, მეგობრები და წიგნები უკვე მოუთმენლად გენიან. ამ ლამას ნათელ სახლში დაუმეგობრდები ახალ ადამიანებს. შეისწავლი სიკეთის, სიყვარულის, მეგობრობის ძალას. გაეცნობი შენი ქვეყნის წარსულსა და აწმყოს. გააცნობიერებ, რომ სამშობლო, როგორც უფალი, ერთია ქვეყანაზე და მე უკვე ჩემ საიმედო მეგობრად მიგიჩნებ. Da vici, rom ovel fis gvekneba ertmanetia siharulit. Siharulit a da siketit. Dime domne brom, mudam daicav kartuli enis virsebas, mamuks, enas da sartmanoebas. Hisuve, codnisam aroši, rad arebuli oveli dghe. Gaharebdes, gahalisebdes da bedmierebas ganitebdes. Siharulit, kiniko masavlebeli. Gogonebi da biçebi gamxtari qavit rom qoltis iamaqo tkuens dedikoebs da mamikoebs tkuens mshobleps iamaqo tkuens da amit met zalyan viamaqeb ra tkma unda sasakhelo mamuli shulebi rom gaxtebit ekhla shegidlia dedikoebma da qovot tkuen davagzelet ak irvelis nakhvarze pirlo tsaselebis yaqana ikhebi Да, да, да.
ორი გამოვა მსოფლიო ჩემპიონი გახდება და თინიკო მასწავლებელი გაახსენდება მერე? იმედია რომ გაახსენდება. დანიელს ფეხბურთელი. დანიელი ფეხბურთელი უნდა გახდეს. ცნობილი ფეხბურთელი. რამდენი სპორტსმენი გვეყოლება კლასში? პრიზის რა უნდა გამოვიდეს? ხალბურთელი. ხალბურთელი ისევ ერთი სპორტსმენი. ოჩა, ბავშვებო, ჯანსაღი ცხოვრების წესით უნდა მიცხოვროთ. გიორგის ამერიკავიკე კონსტრუქტორი უნდა გიოს რომ გამოვიდეს. ოჩახ გიო. გუგას ჯარისკაცი. გუგას ჯარისკაცობა მოსწონს და ჯარში უნდა იმუნსახუროს და სამშობლო უნდა დაიცვას. ოჩახ გუგა. დანიელს ვინ უნდა რომ გახდეს? ფეხბურთელი დანიელს. ოჩახ რა სასახელო ფეხბურთელები გვეყოლება? აკახას აკრობატი და მილიონერი. აკრობატი და თან მილიონერი უნდა რომ გახდეს კახას და იმედია თინიკო მასწავლებელს არც კახა არ დაივიწყებს მომავალში, ხო? დავივა ტანვაგიში, მაგრამ დამეტბორა. აი, არაუშავს გააგრძელებ. ლუკას ვინ უნდა რომ გახდეს? მინისტრი გვეყოლება კლასში, ლუკა მინისტრი. ოჩა ლუკა. მარიამს?
მომხერალიც ხელოვანის ქვეყოლება კლასში მომხერალი გოგონა მარიამი ქვეყოლება მეორე მარიამს მასწავლებელი უნდა კიდევ ერთი კოლეგა მარიამი და მეორე მარიამი ერთი თინი ყო მასწავლებელი უკვე სამი მასწავლებელი ვარ კლასში გაბრიელს და უნდა არქეოლოგია არქეოლოგი უნდა გამოვიდეს ოჩა და გიყვარს არქეოლოგიური რაღაცეები ოჩა კარგი ბიჭი ხარ საინტერესოა ძალიან ესოს ვინ უნდა გახდეს ექიმი აი ერთი ექიმიც ყავს ოჩა ბავშვებო ძალიან საინტერესო იყო თქვენი ოცნებები და ეს ყველაფერი მეთქვა სამახსოვროდ შენახული და ვნახოთ მომავალში მე გადახსენებ ვის რა ოცნება ჰქონდა აუცილებლად ძალიან კარგი ეხლა აბახელები მანახოს ყველამ ლამაზი ხელები თქვენი აზრით ეს ლამაზი ხელები რისთვის არის საჭირო რომ წერო კარგო წერისთვის ამისთვის წერისთვის ყველაფრისთვის და ყველაზე მთავარი ცით რა არის რისთვის არის ეს ხელები საჭირო ხელები იმისთვის აქვს ადამიანს რომ მოვეფეროთ და დავეხმაროთ პირველ რიგში ერთმანეთს ხო ჩვენი ლამაზი ხელები დამატე ლამაზი ხელები მოვეფეროთ და ერთმანეთს რომ დავეხმაროთ ლამაზი ხელები მოვეფეროთ ერთმანეთს და ჩვენ ხომ ახლა მეგობრები ვხდებით და დავეხმარებით ერთმანეთს მეორე ხელი ჩვენ ორივე ხელებით მუშაობთ აი ასე ერთმანეთს მოვეფერებით ერთმანეთს დავეხმარებით და ერთად ვიმეგობრებით ძალიან კარგი მე თქვენ მე თქვენ მოგიმზადეთ ბავშვებო პლაკატი სადაც წერია ჩვენი პატარა ხელებით მოვალთ და მოგეფერებით ეხა მე მინდა ეხა პირველ რიგში მე დავიწყებ ჩემი ხელის დახატვას და მე თქვენ გამოვხატეთ სათითაოდ ყველა თავისი ხელი დააფიქსიროს ამ ჩვენს პლაკატზე ხო ერთი წამი ავიღო მარკერები დავხსნი მე თინიკო მასწავლებელი ასე დავადებ ხელს და შემოხაზავ აი ეს არის თინიკო მასწავლებლის ხელი ეხლა სათითაოდ გამოვიდეთ და ჩვენ ჩვენი ლამაზი ხელები აი ამ პლაკატზე გადავიტანოთ ვის აქვს სურვილი აბა ჯერ რომ მოვიდეთ კარგი აბა მოდი აქედან დავიწყოთ მაშინ და მე ესე მივყვეთ ონიკო გამოვა ონიკოს ხელით და პირიდან დავიწყოთ რომ დაგვეტიოს ხო ჩვენი პატარა და ლამაზი ხელებით რომ ყველას უნდა მოვეფეროთ იმ შამა რაბა მოგერ აიწო
ნინჯა მაქვს? მე ოქალები ნინჯა. Георгий, да, Мария, Георгий.
ჩიკვაძე. გიორგი ჩიკვაძე. ჩიკვაძე. ახლა დაეწერე. ეხა მოვა გუგა. გალედი ახეთ დავხატოთ გუგას ფელი და გვეტიოს. აი არში გიყოლოდე. გუგას მერე ვინ ზის, ვინ მოვიდეს, აბა მზად იყოს, დრო რო არ დავკარგოთ. გუგას მერე. დანიელი, მეორე დანიელი მოვიდა. მეორე დანიელის ხელი არ დაბრძანდი. დანიელის შემდეგ ვინ ზის? კახი ზის, კახი გამოვა. და კახის გვერდზე ვინ ზის? ისიც გამოვიდეს. შენ წამოდი, მოდი. ორი ეს ძალიან. შენ ვინახები? მოდი, შენ წამოდი, გამოიხეშ. Yeah.
მოგვიყენოთ მართალ დაგროვილი ცოდნა, რომელსაც ჩვენ არ შეძლებს. მოფინდა